მენუში შემსყიდვას წარადგინება მატერიალური სახით, მისაწოდებელი საქონლის ან მისი კომპონენტის სატენდერო პირობებთან და ტექნიკურ დოკუმენტაციას და შესაბამისობის დადგენის მიზნით. ხოლო ექსპერტიზის დასკვნა ემსახურება თქვენს ტექნიკურ დოკუმენტაციაში შესყიდვის ობიექტის შესახებ მითითებული ინფორმაციის დადასტურებას. აგრეთვე არსებობის შემთხვევაში მენუში შესაბამისობას სატენდერო პირობებთან და ტექნიკურ დოკუმენტაციასთან. მიმუშისგან განსხვავებით, ექსპერტიზის დასკვნა იტვირთება სისტემის შესაბამის ველში. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში მოთხოვნილია მხოლოდ ნიმუშის წარდგენა, რაც უნდა განხორციელდეს ტენდერის შერჩევა შეფასების ეტაპზე, შემსყიდველი ორგანიზაციის მოთხოვნიდან 10 სამუშაო დღის ვადაში. ზოგადად, ნიმუშის და ექსპერტიზის დასკვნის წარსადგენა შესაძლოა განსაზრული იყოს 15 სამუშაო დღე, რომელიც შემსყიდველის დასაბუთებული გადაწყვეტილებით შესაძლებელია გაგრძელდეს არაუმეტეს 5 სამუშაო დღით. ამავე სექციაში მოცემულია მისამართი, სადაც უნდა წარადგინოთ ნიმუში. შემდეგი სექცია ეხება ფასწარმოქმნის ადეკვატურობის დამადასტურებელ დოკუმენტებს. აღნიშნული დოკუმენტით უნდა დადასტურდეს, რომ პრეტენდენტის მიერ დაფიქსირებული წინადადების ფასი რეალისტურია, ანუ მითითებულ ფასად შესაძლებელია დასადები ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესრულება. ეს დოკუმენტი შესაძლოა მოითხოვებოდეს პრეტენდენტისგან, თუ მის მიერ ელექტრონული ვაჭრობის შედეგად დაფიქსირებული წინადადების საბოლოო ფასი 20%-ით ან მეტით ნაკლებია შესყიდვის ობიექტის სავარაუდო ღირებულებაზე. ფასწარმოქმნის ადეკვატურობის დამადასტურებელი დოკუმენტის წარდგენა ასევე ხორციელდება ტენდერის შერჩევა შეფასების ეტაპზე. ამ შემთხვევაში დოკუმენტის წარსადგენა შესაძლოა განსაზღვრული იყოს 15 სამუშაო დღე, რომელიც შემსყიდველის დასაბუთებული გადაწყვეტილებით შესაძლებელია გაგრძელდეს არაუმეტეს 5 სამუშაო დღით. თუ შესყიდვის სავარაუდო ღირებულება შეადგენს ან აღემატება 200,000 ლარს, სატენდერო დოკუმენტაციით მოთხოვნილი იქნება საკვალიფიკაციო მონაცემების ამსახველი დოკუმენტების წარდგენა. თუ შესყიდვის სავარაუდო ღირებულება ნაკლებია 200,000 ლარზე, ამგვარი დოკუმენტების წარდგენის მოთხოვნა შესაძლოა შეგხვდეს მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში. მეხუთე სექციაში მოცემულია იმ საკვალიფიკაციო მონაცემების დამადასტურებელი დოკუმენტების ჩამონათვალი და მათი გაცემის თარიღები, რომლებიც უნდა წარადგინოთ ტენდერში. წარსადგენი საკვალიფიკაციო დოკუმენტები შესაძლოა განსხვავდებოდეს თქვენი სამართლებრივი ფორმის მიხედვით, რაც ასევე მოცემული უნდა იყოს სატენდერო დოკუმენტაციის ამ სექციაში. გახსოვდეთ, რომ საკვალიფიკაციო მონაცემების დამადასტურებელი დოკუმენტების სისტემაში ატვირთვა ხორციელდება ტენდერის სტატუსზე გამარჯვებული გამოვლენილია და არა შერჩევა შეფასების ეტაპზე. სატენდერო დოკუმენტაციის მეექვსე სექცია მოიცავს ინფორმაციას ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიის შესახებ. ჩვენს მაგალითში მოყვანილია ხელშეკრულების უზრუნველყოფის გარანტია 2%-ის ოდენობით, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ პრეტენდენტი დააფიქსირებს სავარაუდო ღირებულებაზე 20%-ით დაბალ ფასს, მან უნდა წარადგინოს გარანტია 5%-ის ოდენობით. აღნიშნული სექცია, როგორც ხედავთ, ასევე მოიცავს ინფორმაციას გარანტიის მოქმედების ვადისა და პირობების შესახებ. ზოგადად, შემსყიდველი ორგანიზაცია ვალდებულია მოითხოვოს ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტია, თუ ხელშეკრულების ღირებულება შეადგენს ან აღემატება 200,000 ლარს. სხვა შემთხვევაში, როგორც წესი, ამგვარი გარანტიის მოთხოვნა არ ხდება, გარდა განსაკუთრებული შემთხვევებისა. ხელშეკრულების შესრულების უზრუნველყოფის გარანტიის ოდენობა, როგორც წესი, შეადგენს ხელშეკრულების ღირებულების 2%-დან 5%-ის ჩათვლით. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გამარჯვებული პრეტენდენტის მიერ დაფიქსირებული წინადადების საბოლოო ფასი 20%-ით ან მეტით ნაკლებია შესყიდვის ობიექტის სავარაუდო ღირებულებაზე, გარანტიის ოდენობა შესაძლოა განისაზღვროს ხელშეკრულების ღირებულების 2%-დან 10%-ის ჩათვლით. გარანტიის წარდგენა ხორციელდება ხელშეკრულების გაფორმებამდე, მას შემდეგ, რაც პრეტენდენტი გამოვლინდება გამარჯვებულად და ტენდერს მიენიჭება სტატუსი მიმდინარეობს ხელშეკრულების მომზადება. გახსოვდეთ, რომ კანონმდებლობის შესაბამისად დაუშვებელია შემსყიდველმა მოითხოვოს აღნიშნული გარანტიის წარმოდგენა მხოლოდ რომელიმე კონკრეტული ბანკიდან ან შეზღუდოს სადაზღვაო კომპანიების მიერ გაცემული გარანტიების წარდგენა. მომდევნო მეშვიდე სექციით განმარტებულია შემსყიდველის მიერ ანგარიშწორების პირობები. ყოველთვის ყურადღება მიაქციეთ ამ სექციის 7-ს ან პუნქტს,
რომელშიც მოცემულია ანგარიშწორების ვადები. აღნიშნული ვადები არ უნდა იყოს დროში არაგონივრულად გაწელილი. ვინაიდან დაგვიანებით განხორციელებულმა გადახდება, შესაძლოა ფინანსური თვალსაზრისით შეაფერხოს თქვენი, როგორც მიმწოდებელი კომპანიის გამართული ფუნქციონირება. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს რეკომენდაციისა და ასევე საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით, აღნიშნული ვადა არ უნდა აღემატებოდეს 10 სამუშაო დღეს მიღება ჩაბარების აქტის გაფორმებიდან. ყველა სატენდერო დოკუმენტაცია შეიცავს გასაფორმებელი ხელშეკრულების პროექტს, რომელიც სტანდარტულად განთავსებულია მერვე სექციაში. ტენდერში მონაწილეობამდე ყურადღებით გაეცანით ხელშეკრულების პირობებს. იმ შემთხვევაშიც კი, თუ ფიქრობთ, რომ მოცემული ხელშეკრულება შესაძლოა თქვენთვის უკვე ნაცნობი იყოს. განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ ხელშეკრულების შეუსრულებლობის შემთხვევაში შესაძლო სანქციებსა და ჯარიმებს. ყურადღება მიაქციეთ, რომ ხელშეკრულების პირობები იყოს დაბალანსებული და არა ცალმხრივი. ორივე მხარისთვის, როგორც შემსყიდველისთვის, ისევე თქვენთვის, მიმწოდებისთვის. მეცხრე სექციაში მოცემულია შემსყიდველი ორგანიზაციის საკონტაქტო პირის მონაცემები. სახელი, გვარი, საკონტაქტო ნომერი და ელექტრონული ფოსტის მისამართი. მეათე სექცია განკუთვნილია ტენდერის შესახებ დამატებითი ინფორმაციისთვის. სატესტო ტენდერის ამ სექციაში მითითებულია პრეტენდენტების მიერ სისტემაში ასატვირთი დოკუმენტების ჩამონათვალი. თუმცა გაითვალისწინეთ, რომ აღნიშნული ინფორმაციის მითითება არ არის სავალდებულო და შესაბამისად სხვა ტენდერებში შესაძლოა მითითებული იყოს სხვა სახის ინფორმაცია, ან საერთოდ არ იყოს მითითებული. ბოლო მე-11 სექციაში სტანდარტულად განთავსებულია სატენდერო პირობების დამტკიცების შესახებ სატენდერო კომისიის ხდომის ოქმი, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ დაინტერესების შემთხვევაში. თუ ფიქრობთ, რომ სატენდერო დოკუმენტაცია ან შემსყიდველის ნებისმიერი მოთხოვნა ეწინააღმდეგება საქართველოს კანონმდებლობას, მაგალითად ტექნიკური დავალება მორგებულია რომელიმე კონკრეტულ მიმწოდებელზე ან საქონელზე, ან თქვათ არარეალისტურია შესასრულებლად, შეგიძლიათ მისი გასაჩივრება. ხოლო თუ თვლით, რომ შემსყიდველი ორგანიზაციის მიერ ატვირთული სატენდერო დოკუმენტაცია ბუნდოვანია, მისი დაზუსტება შეგიძლიათ კითხვა-პასუხის მოდულში, რომლის შესახებ ამავე კურსის მომდევნო ვიდეო ინსტრუქციაში შეიტყობ.